ესპანეთის საკონსტიტუციო სასამართლომ კარლეს პუჩდემონის კატალონიის მთავრობის მეთაურის პოსტზე დამტკიცების პირობები გამოაცხადა. კატალონიის ყოფილი ლიდერი, რომელიც ახლა ბრიუსელში ცხოვრობს, ესპანეთში კი მასზე დაპატიმრების ორდერია გამოწერილი, თანამდებობაზე მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება დამტკიცდეს, თუ ის რეგიონალურ პარლამენტში პირადად გამოცხადდება. ესპანეთის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით ვიდეოკავშირით მთავრობის მეთაურის უფლებამოსილების ცნობა უკანონო იქნება. ამასთან პუჩდემონმა კატალონიის პარლამენტში მისვლამდე ესპანეთის უმაღლესი სასამართლოსგან შესაბამისი ნებართვა უნდა მიიღოს. კარლეს პუჩდემონის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას უკვე გამოეხმაურა. პუჩდემონის თქმით, სასამართლო მისი კანდიდატურის არცნობასთან დაკავშირებით ესპანეთის მთავრობის სარჩელი არ დააკმაყოფილა. პუჩდემონის კანდიდატურა კატალონიის მთავრობის მეთაურის პოსტზე კოალიციამ ერთად კატალონიისთვის წარადგინა. კატალონიის ახალი პარლამენტის ხდომა, რომელზეც რეგიონის მთავრობის მეთაურის კანდიდატურა უნდა განიხილონ, 30 იანვარს გაიმართება.